კოლეგებ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მე მინდა რომ მართლა ძალიან ყურადღებით კიდევ ერთხელ ვიმსჯელოთ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც თავის შინაარსით არის ძალიან მარტივი ერთი შეხედვით, მაგრამ მეორეს თუ შეიძლება აღმოჩნდეს გადამწყვეტი ეკონომიკისთვის ჩვენ ქვეყანაში. აქ ახლა მე მოვისმინე ძალიან ბევრი შეფასება, რაღაც სხვადასხვა პოზიციები ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ იყო ისეთები, რომლებიც აი აბსოლუტურად სცილდება ყოველგვარი ლოგიკის ფარგლებსაც კი. ჯერ ერთი, როდესაც საუბრობთ იმაზე და ბატონმა მოხსენებელმა, ბატონმა გიგლა აგულაშვილმა ბრძანა, რომ მიწის ყიდვა არ გახლავთ ინვესტიცია და ეს არაფერ კავშირში არ არის არც უცხოურ ინვესტიციებს, არც ინვესტიციასთან ზოგადად და ასე შემდეგ. მარტივად მაინც წარმოვიდგინოთ, ბატონ გიგლა, როდესაც უცხოელ ფიზიკურ ან იურიდიულ პირს უნდა საქართველოში კონკრეტული ინვესტიციის განხორციელება, ქარხნის აშენება, ფაბრიკის აშენება და ასე შემდეგ, პირველი რა უნდა გააკეთოს? მიწა უნდა შეიძინოს იმისათვის, რომ ამაზე შემდეგ განხორციელდეს ყველა დანარჩენი ჰაერში ხო არ იქნება ეს გამოკიდებული, ხო? ამიტომ, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, იქნებ ცოტა მართლა აი თავი დავანებოთ თვალების ახლოვას ვიღაცებისთვის და პირდაპირ ვთქვათ, რომ კი, ამ შემთხვევაში ჩვენ ვზღუდავთ უცხოურ ინვესტიციებს. კი, ეს არის ის ნაბიჯი, რომელიც კიდევ უფრო უკან დაგხვევს ჩვენ ეკონომიკური მდგომარეობის თვალსაზრისით. Tu ich jest ciprebi alic, romeli sam ekonomika sukawshi deba, tsneman delic lis ganmaobashi. Artserti lari ar aris utskhouri investitsia, pirdapir investitsia shemotsuli kveqanashi. Es imito ro garemo aris aprovizitura da ara prognozirebadi. Aravin agaris ukve romeli parlamentis tsevri ra iniciativit gamova da rogor gaauarseps ekonomikul mdgomareobas. Es ari mtavari problema da amaze unda vifikrot qvela ert. Ertadeshti rats shemodis უცხოური ინვესტიციების სახით არის მხოლოდ ტურიზმი და შემოსული თანხები. და ეს ის ტურიზმია, რომელიც თქვენთვის საკილიკო იყო წლების წინ, რომელზეც თქვენ გილიკობდით, რომ აი თურმე უცხოელების მოსამსახურეებად უნდათ, რომ ქართველი ხალხი აქციონ და ამიტომ აკეთებენ ტურიზმის ასე რეკლამირებას. პირიქით, სინამდვილეში ეს ერთადერთი სფეროა, რომელიც დღეს წარმატებულია და რატო არის წარმატებული? არა იმიტომ, რომ თქვენ ამე გააკეთეთ ამ ერთი წლის განმავლობაში ამისთვის. იმიტომ არის წარმატებული, რომ ბოლო რამოდენიმე 6 წლის განმავლობაში სულ მცირე მასიურად მიდიოდა ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია საზღვარგარეთ და ყველა იმ საშუალებებით, რომელიც იყო ხელმისაწვდომი ჩვენთვის. სწორედ ამიტომ არის, რომ დაინტერესება ჩვენი ქვეყნისადმი არის გაზრდილი და სწორედ ამიტომ გვაქვს დღეს ძალიან მაღალი მაჩვენებელი ტურიზმის თვალსაზრისით და კარგია ეს და ამაში ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ, რომ იმ ხელი შეუშალოთ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ გარდა ტურიზმისა პირდაპირ ინვესტიციების მნიშვნელობა არის განუზომლად დიდი ჩვენი ეკონომიკისთვის. ამიტომ ყველა საშუალება უნდა შევქმნათ, რომ მათ შორის მიწის შეძენით, მათ შორის ახალი საწარმოების შენებლობით დასაქმდეს ჩვენი ხალხი და ეკონომიკა გაძლიერდეს. თქვენ კიდე პირიქით ცდილობთ, რომ ნებისმიერი გზით ჩაკეტოს ყველა საშუალება, რომელიც შეიძლება ამას უკავშირდებოდეს. ან როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ირანული ან ეგვიპტული ინვესტიციები ან ირანელების მიერ, ეგვიპტელების მიერ არის შეძენილი მიწისაგან, მოთხოვნა არის შეძენილი და რა? რა გინდათ ამის რო დამგან? ბატონი გოგი თოფაძე ბრძანებდა ინდოელთა მიერ განხორციელებულ ინვესტიციებს. მერე რა? ანუ ჩვენ უნდა ჩავკეტოთ კონკრეტული ქვეყნების მიხედვით, საიდან შეიძლება ინვესტიციები შემოვიდეს და საიდან არა? ეს ყველაფერი იქიდან ხო არ დაიწყო, როდესაც კონკრეტულ პირებს, ინვესტორებს, მათ შორის ეთნიკურად ინდოელების მიერ შეძენილ მიწის ნაკვეთებზე პრობლემები შეუქმნეს დამუშავებასთან დაკავშირებით. აქედან ხო არ დაიწყო? არ გვინდა ეს პოპულისტური ნაბიჯებიც მიგვიყვანს ჩიხამდე და მიგვიყვანს ძალიან ცუდ შედეგებამდე. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ უცხოელზე არ გავყიდოთ მიწაო, ამით ვინ ზარალდება? მიწის მესაკუთრე არ შეიძლება რომ დაზარალდეს? მარტივად დავიღოთ იგივე. არ მინდა ეხლა კონკრეტული მაგალითი მოვიყვანო რომელიმე მეწარმის. ქართველი მეწარმე არის რომელიმე, რომელიც ყიდულობს მიწას პირობითად ამბობ $100 1 კვადრატულ მეტრს. არის უცხოელი, რომელიც ყიდულობს $500, უფრო მეტი უნდა რომ გადაიხადოს ამას. შენ როდესაც იმ უცხოელს უზღუდავ ყიდულის შესაძლებლობას, ადამიანს, რომელსაც უნდა საკუთარი აბსოლუტურად კეთილსინდისიერად შეძენილი მიწის გასხვისება, უზღუდავ თუ არა შესაძლებლობას, რომ მიიღოს რაც შეიძლება მეტი თანხა იმ მიწის გაყიდვიდან? უზღუდავ და არ არის სწორი ეს ნაბიჯი. ამ გზით თუ ვილი ჩვენი ეკონომიკას დაზარალდება, ჩვენი ხალხის დაზარალდება და დაგრჩება ხელში ცარიელი პოპულიზმი, რომელიც ერთად ვერ წაგიყვანს. და ამაზე უნდა ვიფიქროთ სანამდვილეო და კიდევ ერთხელ თავი დავანებოთ რომელიმე ქვეყნის მოხსენიებას, როგორც ძალიან ცუდი ქვეყანა, საიდანაც არ შეიძლება ინვესტიციები შემოდიოდეს. ბატონ ყობა დავითაშვილის არგუმენტი იყო ბოლოს, რომ თურმე ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს იმის, რომ მიწების გასხვისება ხდებოდა და ეს ყველაფერი ოკუპირებულ ტერიტორიებს დაუკავშირებს. ბატონ ყობა, თქვენი გამკვირვებელი ხა აქ მაინც რა შუაშია ოკუპირებული ტერიტორია? რა, რუსები შემოდიოდნენ, მიწებს ყიდულობდნენ და ამ გზით მიითვისეს ის ოკუპირებული ტერიტორიები, თუ სხვა რამესთან მქონდა საქმე?
დავანებო თავი ესეთ შეფასებებს, იმიტომ რომ ეს დღეს და ხვალ იქნება ჩვენი ქვეყნისთვის მართლა ძალიან ძიმე შედეგების მომთანი და ამაზე უნდა ვიფიქროთ ყველამ ერთად. აქ საუბარია იმაზე, რომ დროებითია ეს ნაბიჯი და ასე შემდეგ. მეგობრებო, დროებითი რო არის და ჩვენც რო არ გვაქვს გააზრებული, რა უნდა გავაკეთოთ? უბრალოდ თქვენ გუნდს, რომელსაც წარმოდგენილი აქვს, ეს არის ყველაზე დამღუპველი. დროებითი ნაბიჯებით არის ზუსტად, რომ დაავთქოთ იმ ინვესტორებს, ვისაც რამის გაკეთება მაინც უნდა ჩვენ ქვეყანაში. როდესაც მას ეცოდინება, რომ მომდევნო 6 თვის განმავლობაში ამ ქვეყანაში ხელისუფლებამ არ იცის რა უნდა ქნას მიწასთან მიმართებაში, არასდროს აღარ იფიქრებს ინვესტიციების განხორციელებაზე. ეს არის დამღუპველი ამ ქვეყნისთვის. ამიტომ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ თვითონ რაღაც დროებითი ზომების მაგივრად რეალურად უნდა გადაწყვეტილება გაქვთ მისაღები და ნაფიქრი გაქვთ და გამზადებული გაქვთ, მიიღეთ ეს გადაწყვეტილება. და 6 თვით გადაწევა ნიშნავს იმას, რომ ვინც კი ოდნავ მაინც ფიქრობდა იმაზე, რომ რაღაც ჩავდო საქართველოს ეკონომიკაში, ისიც გადაიფიქრებს. თქვენ იგივე გააკეთეთ შრომის კოდექსთან მიმართებაში, რომელიც 6 თვე იყო მსჯელობის საგანი და 6 თვის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ცვლილებები რაღაც შევიდა, რომელიც არ აკმაყოფილებს არც ერთ მხარეს, არც მეორე მხარეს, მაგრამ რა მოხდა? საბოლოო ჯამში გაჩნდა იმის, რომ ამ ქვეყანაში სტაბილური საკანონმდებლო გარემო არ არის ბიზნესისთვის და დაზიანდა ისევ ბიზნეს გარემო და საინვესტიციო კლიმატი. ძალიან ბევრს ვთქვით იმაზეც, რომ აი შეფასებები მსოფლიო ბანკის, სავალუტო ფონდის და ასე შემდეგ და ეს ლამის კი არა, ყველგან კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეთ. თქვენ პრემიერ-მინისტრს ყველამ არ შეიძლება ესეთ დამოკიდებულებით ქვეყნის ეკონომიკის მართვა. რაც გააქვთ მიღებული, რაც დახვდა ძალიან მაღალი შეფასებები მსოფლიო ბანკიდან, სავალუტო ფონდიდან, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან და თქვენ ერთმაშად ხაზი გაუდაუცით ამას ყველაფერს და თქვით, რომ არა, ეს არ გვაინტერესებს, ეს წინა ხელისუფლების გაკეთებულია, ამიტომ ჩვენ ამასთან საკავშირი არ აქვს. ამ ქვეყანასაა კავშირი, ბატონებო. წინ წავიდეთ, უკან კინო ვანგრევთ რაღაცებს. ჯერ წინ თქვენ თვითონ გააკეთეთ რაღაცა და მერე ვიქილიკოთ იმაზე, რაც გაკეთა ან ვერ გაკეთა, ან ცუდად გაკეთა. მაგრამ მე მგონი ამის საშუალება კიდე დიდხანს გვექნება, იმიტომ რომ სიახლის კეთების განცდას და განწყობას მე ამ დარბაშიც და სამწუხაროდ ქვეყანაშიც ძალიან ცოტას ვხედავ. ჩვენ ბოლო კვირების განმავლობაში საკმაოდ ბევრი ინიციატივა განვიხილეთ, რომელიც პირდაპირ უკავშირდებოდა ეკონომიკას. და ბატონებო, მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა მართლა არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში და ამას არ ჭირდება არც თვალის დახუჭვა და არც სხვებზე გადაბრალება. თუ რამე შეგვიძლია, ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამ ქვეყნის ეკონომიკა კვლავ დადგეს ფეხზე. როდესაც თქვენ გქონდა ძალიან საგანგაშო მაჩვენებელი მაისის ეკონომიკის დასთან დაკავშირებით, როდესაც დაფიქსირდა ის, რომ 0%-ია ეკონომიკური ზრდა მაისში, ეს ის კი არ უნდა ყოფილიყო, რომ ვიღაცამ თვალი დაუხუჭა და აბა მოდი ვნახოთ, იქნებ ივნისში ან ივლისში გამოწოდეთ, ან შემდეგ რომელიმე ცუდი თვე იქნებოდა გასულ წელს და იმის ხარჯზე მაინც რაღაც მოხდ. არ ხდება ესე, ბატონებო. როდესაც ფინანსთა მინისტრი გამოდის ამასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი უმორისტულ გადაცემაში ხუმრობს, რომ 0%-ის ზრდა იყო, მაგრამ ზრდა ხო მაინც იყო, კარგია იუმორი, ხუმრობა არის კარგი. მაგრამ სატირულად ექნება საქმე ამ ფინანსთა მინისტრსაც და სამწუხაროდ ძალიან ბევრ სხვას ჩვენთან და მოქალაქეს წლის ბოლოს, როდესაც მაჩვენებელი იქნება კიდე უფრო ცუდი. ამაზე არის საუბარი. როდესაც ეკონომიკაზე ვსაუბრობდა იმაზე, რომ ძიმე მდგომარეობა არის და მაისთან დაკავშირებით და შემდეგ თვეებთან დაკავშირებით. იცით ვინ გამოვიდა თქვენი მხრიდან და ვინ ისაუბრა ეკონომიკის საკითხებთან დაკავშირებით, რატო არის ესე და არა ის? არა, ფინანსთა მინისტრი არ გამოსულა, არც ეკონომიკის მინისტრი არ გამოსულა, არც ინფრასტრუქტურის და პრემიერ-მინისტრის არ გამოსულა, არავინ არ გამოსულა, არავის არ უთხოვს არაფერი. გარდა იმისა, რომ ჩვენ საკომიტეტო მოსმენებზე გვეუბნებიან, რომ ნუ საუბრობთ ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესებაზე. აბა როდის ვისაუბრებთ? ჩვენ არ საუბრობთ, კი ბატონო, მაგრამ თქვენ შემოგაქვთ ინიციატივები, რომელთაც კიდევ უფრო ამძიმებთ ამ მდგომარეობას. რა ეს ყველაფერი სადამდებნეო? ხანდახან მაინც იქნებ ვიფიქროთ ამ თემასთან დაკავშირებით და ეს მდგომარეობაც და ეს შეფასებებიც იმასთან დაკავშირებით, რომ ეკონომიკური მდგომარეობა არის გაუარესებული. ეს არის არ ჩემი კოლეგების, არც რომელიმე ჩასაფრებული ადამიანის პოზიცია. გვეკითხებიან ხოლმე, ვინ თქვა ეს და რა? არავის არ უთქვა, ბატონებო, ხალხურია. ხალხში გადით, გაიკითხეთ. კითხეთ რა არის ეკონომიკაში და ყველა გეტყვით, რომ ეკონომიკაში არის კატასტროფული მდგომარეობა. ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც ან ვაჭრობასთან ჰქონდა შემხებლობა, ან წარმოებასთან ჰქონდა შემხებლობა, ან რაღაცაში იყო ჩართული, ყველა გეტყვით, რომ პრობლემა არის. ამას შველა ესეთი კანონპროექტები კი არ უნდა, რომელსაც უცხოელებს შეაკეთებს. ამას ჭირდება გამოფხიზლება და დროული ნაბიჯების გადადგმა იმისათვის, რომ ბაზარი იყოს თავისუფალი და იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი დაინტერესებული პირი იყოს ქვეყანაში, რომ ახალი საწარმოები შეიქმნას. ის დაპირება, რაზეც საუბარია, რომ აი
ასამოცი საწარმო უნდა შეიქმნას და ასე შემდეგ და ასე. Და პრემიერ-მინისტრის განცხადება, რომ ეს საწარმოები ნელი ტემპით იქმნება. ტყუილია ბატონებო, ნელი ტემპით კი არა, საერთოდ არ იქმნება. Არც ერთ რაიონში მე არ ვინახავს არც ერთი ახალი საწარმო. Და წლის ბოლომდე რომ უნდა ყოფილიყავდა, ეხლა რომ ამბობთ, რომ შემდეგი წლის, არ შემდეგი წლის ბოლომდე არ იქნება, ესე თუ წავე. Იმიტომ რომ არ გამოდის ესე ეკონომიკის მართვა და ქვეყნის განვითარება ეკონომიკურად. Იმიტომ რომ მარტო დღეს ჩვენ ვიღეთ, უბრალოდ ვიმსჯელებთ უკვე სამ გადაწყვეტილებაზე. Პირველი აქციზის გაზდა, საგადასახადო კოდექსის ცვლილებები. მეორე ეს ცვლილებები, რომელიც ზღუდავს მიწის შესყიდვის ძუ შესაძლებლობას უცხოელებისთვის და მესამე ეს ცვლილებები, რომელიც უკავშირდება აღსრულების საკითხებს. სამივე არის უკან გადადგმული ნაბიჯი ეკონომიკის თვალსაზრისით. სამივე არის ის, რაც გააუარესებს მდგომარეობას და დროულად უნდა ამას შველა. ამიტომ კიდევ ერთხელ იქნებ ახლა მაინც ვიფიქროთ ერთად, როგორ ჩამოვაკალიბოთ ერთიანი პოზიცია, ის რომ ახლა სექტემბერში იქნება ახალი პოლიტიკური გეგმა, რაღაცა სტრატეგია და აბა წინასაარჩევნო პროგრამაში მოგეწერათ ის სადარი. ის დაპირებები, ის რაც უკავშირდებოდა წინასაარჩევნო პროგრამის მიხედვით ეკონომიკის განვითარებას, იმასთან დაკავშირებით რამე შედეგები გვაქვს? Თუ ახლა სექტემბერში უნდა ვთქვათ, რომ მერე კიდე რაღაც დაიწერება და კომისია შეიქმნება, არ გამოვა ესე და ჩემი თხოვნა იქნება და რჩევა იქნება. გავაგრძელოთ ერთად მუშაობა იმისათვის, რომ ესეთი კანონების მიღება სპონტანურად არ ხდებოდეს და ამით არ ზარალდებოდეს ეკონომიკა. დიდი ბატონო.